Ormotiten, de sambati ro iqo dagebul. Ormotitris ki samudan tormete. Meri ama taraferi ogun mokhreso ra. Ara. E tadati, takil komi iqo mitsaze gatsa da qolabe. Katsi patron, ara winara. Ha, kongatsa ro ni saka tsan. Eti modishi mabade te. Ra, ni chati lomzadi. Khot tsaga rasis. Eti ale khinda ugrad rogot khatuli edan men tsagebi. ქვენგან რას ველოდები და ველოდები ამ ყველაფრის ბოსმენას რომ ვიცოდეთ რა არის გასაკეთებელი და იმიტომ არ მოსული რომ ეს მოვისმინოთ და რა არის გასაკეთებელი. გზას რაც შეეხება, გზაზე ესაკითხები ვიცოდი, იმიტომ რომ ის წერილიც ვიცოდი, რომელიც პრეზიდენტთან გააგზავნეთ. ვიცი ეს წერილიც ვიცოდი. ამის მერე რამდენჯერმე მქონდა ლაპარაკი ამ თემაზე დეპუტატთანაც, კაკო ძალიან აქტიურობდა და ეხა ხონის საკითხებში ყოველთვის აქტიურობს. ვიცოდი რომ ეს პრობლემა იყო, ამიტომ ეხა კლათ ხელცარიელიც არ ვარ ჩამოსული. როიცოდეთ, მე სადაბაკ ჩამოვიდოდი ბევრთავრობასთან, მქონდა ამაზე ლაპარაკი წინა დღეებში, შევთანხდით და ეს გზა წელს ბიუჯეტში ჩასმული იქნება და წელს უახლოეს ორ კვირაში ამ გზის კეთება დაიწყება. ამ ტექნიკუმით იყო უამრავი ხალხი დასაქმებული. აქ ვინცა ამ ქუჩაში მასშტაბლებლები, პედაგოგები, ტექნიკოსები, შესანიშნავ მექანიზატორებს უშენ. აი ცოტაზე გაიწევით, აქ იყო აგურკრამიტის ქარხანა, უამრავი ხალხი დასაქმებული. ლიმონადის ქარხანა, ძის ქარხანა, წვენების ქარხანა, ჩაის ფაბრიკა, ჩაის პლანტაციები იყო და მე თვითონ მასშტაბლებელი ხალხი და ჩემი ქმარი მასშტაბლებელი შვილები ჩაის პრეპტით და 20 თევზს ღებულობ. ყველაფერი გასწორებულია. საწამიდეს ამდენი ხალხი დაუსაქმებელია ყველაფერი. აგენ არის კაგო მომოხდიდე, რაფერა მოუდგა ჩემ ძვაშვილმა. მაგას გვერდში და ერთი ყურადღებაც არ მიაქცია. რაფერი ამ ხოჯი ვერ გას ბაგანე. თუნამე გამოშთა ხმეთმა კარგად ამღოლოს. კაგო მომოხდიდე მისი დედაშვილი, მისი მამიდაშვილი, მისი მეზობელი, მისი ბიძაშვილი, მისი და ჩემი შვილი იმას თუ იტყვი თუ არ ამოწყობია მაგას გვერდში. თუა მეხულებს მაგიდაკა. ხო იმას იტყვი კაგო მომოხდიდე რომ მე ჩემი შვილი არ ამოწყომია მაგას გვერდში. არჩევნები რო იყო 4 წლის უკან. მაგრამ დღეს არც გავწედა. ბლეფია. არაფერი არ კეთდება. ახლა გინდა აგო იყოს, გინდა ჩვენი დეპუტატი იყოს დათო ჭავჭავაძე. 4 წელიწადი არაფერი მოგვეთები, 20 წელს მოწევენ, მოსულიყვნენ. იგვე დაბერებები იყო. ნული ფაქტი, არაფერი. ახლა კიდო ამ ხალხს ახლა ზოგს აბრუებენ. ზოგს იცის მისის მენაკ და იგი არიჟერებს, მაინც ავთქვლებს, მაგრამ მე რა მე არასარგებია, დღეს ყოფილი, ავთორს ყოფილი, მაგრამ ჩემზე არა, ხალხიც არა მაყოფილი. ივანე ჟნუაძე მილიარდ ჩავდობა და ამან 4 მილიარდი გააუთხმანი. ესე იგი ეს რა პიარი რაც ხა არის რა უნდა უნდა მივაწერო. ვინც აქ არის ყველა ადგილობრივი მოსახლეა? არა, აგანები ბევრი მოსულია ქალაქიდან და ახლა იგი დაგვიძახენ ვიტო გზაუნდნენ გაგედება ჯერ აკეთებდნენ მოხრეშვა უნდოდნენ, მაგრამ არ მოახრეშე მოსახლეობა. იმიტომ აგანა აღმოსავლეთ დასავლეთის კარია ხშირა და შლამიანი და მიანი მიწა მოქონდა და წვერი და აი ვერ გეხედავდი და მოსახლეობაში მოდიოდა კიდე უსაშინელი ამბავია. ახლაც კიდე ეს არა, მე დამი წვერი. ზოგადი პრობლემა, რომელიც ყველგან აწუხებს და ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა, გახლავთ უმუშევრობა, სამუშაო ადგილების შექმნა. სწორედ ამიტომ მოვედით ამ სოფლის ერთ-ერთ საწარმოში, სადაც დასაქმებულია 45 ადგილობრივი. ეს არის მეტი შემოსავალი 45 ადგილობრივი ოჯახისთვის და ჩვენი ამოცანა არ დარჩეს არც ერთი სოფელი, სადაც არ იმუშავებს ერთი საწარმო მაინც და არ დაასაქმებს ადამიანებს.